ერთი წუთით მამის მინა თუ შეიძლება რა, ბანაკის დირექტორს ესაუბრებით. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ეს გახლავთ საუკეთესო ადგილი მთელ სამიერ კავკასიაში. და ვიდაიტოთ, თქვენი სტარა ნაძირლები ვერასოდეს შეძლებენ ახ სკვერების ნგრევას, ხეების შეხლას და დედამიწის რესურსების განადგურებას, სადგან ეს შესანიშნავი პლანეტა გახლავთ ჩვენი სახლი და ერთგვარად ერთი წუთით მომის მინე თუ შეიძლება რა. მინდაიტოთ, რომ მე ამ ბანაკში ჩავდე წელი ჩემი სული, გული და ფული და არანაირი ეს იდიოტური სასტუმრო არ აღჩენება. და თუ თქვენ მაინც გადაწყვეტთ, რომ ხელი ახლოთ ამ წმინდა ადგილს, მე მინდა გითხრათ, რომ თქვენ მოგიწევთ ჩემი კედლებში ჩაყოლება, რადგან მე აქვს გავარდა და ნუ მეწყვეტინეთ, მე გიგითხარით ატაჯე.